სალამ მშვიდობის. ჩვენ ვართ დიღმი 8-ში. დავიწყეთ აქ სარწყავი საწყობა. ნუ აგერ ეს არის სპინკლერი. პიპოთი გადადის მონაგირიდან. პიპობად აქ პირდაპირ იზის შლანგზე უნაგირი. და ესე მაგდება. ხვალე მიწას მივაყრით. ნუ ეს ერთ სექტორი გაკეთებულია და დანარჩენ სექტორებსაც ხვალე დავაყენებთ. იმიტომ რომ დღეს კვირაა და რაღაცნაირად გვინდა რომ მოკლე დღე იყოს, რომ დავისვენოთ. ნუ მოკლედ აი ეს არის სულ არის 770 კვადრატი. ეს ამობურცულები რჩება ლამაზად და აქედან გავუშვებთ ესე მორწყვას. აქ უკვე 13 წუთის ჩანები დადგება. ხვალე შემოგვთავაზებთ დანარჩენ ვიდეოებს.